გეწვიეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მაგრამ ნუ საქართველოდან გეწვიეთ პირველ რიგში. ამერიკაში ვცხოვრობ უკვე 13 წელია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ემიგრანტისთვის, რომ ტარდებოდეს მსგავსი პროექტები და დაჯილდოვებები, რადგან ჩვენ ვემსახურებით საქართველოს მის ფარგლებს გარეთ და როდესაც რაღაცას ვაღწევთ უცხო ქვეყანაში და ამას ხედავს ჩვენივე ემიგრაცია, გვიფასებს და მერე ჯილდოვდები, ალბათ 10 ჯერ უფრო მეტად სტიმულის მომცემია, რომ არ დანებდე, გაჩერდე და უფრო მეტი აკეთო და ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისთვის გადავუხადო ქალბატონ ნინა ასანიძეს, რომ ზრუნავს ჩვენზე, გვაბედნიერებს, გვახარებს, სტიმულს გვაძლევს და ერთმანეთს გვახვედრებს ისევ. და მინდა მივულოცო ყველა ნომინანტს ეს წარმატება.